დღევანდელ ვიდეოში ვითამაშე Minecraft-ი კონტროლერით. რამოდენიმე დღის წინ უბრალოდ ვიჯექი და ვფიქრობდი თუ რა შეიძლება და გადამეღო შემდეგი ვიდეოსთვის, ხო და ბოლოს ის გამახსენდა რომ Windows 10 Edition-ის Minecraft-ში შემეძლო მეთამაშა, ანუ ტელეფონის ვერსია და ასე რომ მქონდა კონტროლერი, ხო და ავდექი და ისე რაღაც გავერთიანე და მივიღე Minecraft-ი კონტროლერით. გამოიწეთ არხი და მოიწოთ ვიდეო იმისათვის, რომ არ გამოგჩეთ მეტი საინტერესო და სახალისო ვიდეოები ჩემ არხზე. ასევე დაჯოინდით Discord community-ში, ჩვენ კი ვიწყებთ. ოკეი, შემოვიდით ჩვენს პირველ რაუნდში და ესე გამოიყურება ჩემი კონტროლერი, სხვათა შორის, რავი, ვინმეს თუ გაინტერესებთ. ერთი ორი ხელი ვითამაშე ვიდეოს დაწყებამდე და ძალიან რთულია რა, იმენა ძალიან რთულია. ვინც ეს თამაშობს, იმენა საში გავანდა ჩემი კაი. კაი, ვაში კამერას კი ვერ მომწოვ. ეხლა როგორ მოგავლუთოთ ეს ჩესტები? ესე ჩავიცვათ. ვაიმე, ეს ოკეთებ. სხვა შეშ მინდა რომ ამ ვერსიაზე, ანუ ბედროკედი შენზე დავიწყო სურვილი რა, გადარჩენა ხო და. თუ რავი გინდათ და თუ სურვილი გაქვთ, შემიძლია დავიწყო. არ არის პრობლემა, მე არ მესარება. არა, როგორ მესარება, ხა სურვაივალი, მაგრამ. თუ ნახვები იქნება გადავიღე. აი, ამას ვერ გავარტყავ. ბახ. ო, აქ რამოდის კაცი. არა, არა შენ. მოკვდი, არა. ხო, რავი, თუ მოგეწოემათ კონტროლერით, ან ზოგადად ბედროკედი შენ შემიძლია მე კლავიატურითაც გადავიღო. კლავიატურით შედარებით მარტივია, სხვათა შორის. არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, რადგან სტიმული მომცეთ რომ უფრო მეტი ასე საინტერესო და სახალისო ვიდეო გადავიღო. ვცდილობ რომ სხვა თამაშები შემოვიტანო არხზე, თუმცა რატომღაც ნახვებს არ დებს და ისე Minecraft-ს გადაღება მიწევს, იმედია ეს ვიდეო მაინც ადებს ნახვებს. ხო და ჩვენი მიზანი არის აი ეს ტიპი, იმიტომ რომ რავი, პროსტა ეს მინდა. ხო, აქ სხვა შეიძლება არის კიტები, რაღაც კიტებია, ბილდერი, შეფი, ტანკი, ჰილერი, რაღაც ბლა ბლა ბლა, არის კიდევ. ვოუტინგი, მაგრამ ყველა ეს რაღაც აკამურსია, არის რომ თითქმის ყველაფერი ფასიანია. თავი მგონია აი მაშინ რა ქვია, რაღაც ეს თამაში რა, დოტაში. რომ ის თამაშიც არ ვიცი. ოპ. არაფერი დაგინახავ თქვენ. ახლა მოსი ჩავაგდებ მე. მოდი. მოდი ჯიგარო. ნახე რა მაგარი ანიმაცია აქ. კარგად. ნუბი. რა პროვარ პროსა ჩემი კაი რა. არ შემილია ყველაფერში მაგარი როგორ ავარ ძმა. იმენა გიჟი. ვახ ჩემი რა მაგარი ლუთია და ის კაცი. ვაი ბოლემი. კარი ყველაფერში მაგარი როგორ ავარ ძმა. იმენა გიჟი. არ ვიცი რა ვიყავ ხელა მართლა არ ვიცი პროსა თავი დებილი მგონია. კაცი 9 წელია Minecraft-ს თამაშობ და სახის მაძრობენ. ჰიტლერი კაპუტი გაუკეთეს ვიღაცას. ეხლა მე ის გამიკეთე მე მგონი. ვახ არა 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 გთხოვ არ გინდა. იყავი კაი ბიჭი ხარ. მის კაი ბიჭი ოსა შეშ. აგინდა, ოკეი. ჰეი, ალიორა, წავიდა. მოკდი. მოკდი, გთხოვ, მოკდი, გთხოვ. არა, ნერვოზი არ მემართება საერთოდ. არანაი ნერვოზი, რა ნერვოზია საუბარი? მე არა, ძალიან მშვიდი ვარ. ძალიან მშვიდი ვარ, არანაი ნერვოზი არ მემართება, არანაირი ნერვოზი არ მემართება. იმედია მომიტევებთ, რომ ესე ვიდეოში დებილივით. რა გააკეთა? ხო, სხვა შეშ სამ სერვერზე სხვა მინიგეიმებიც არის. ეგვარსი კიდე ძალიან სახალხო მინიგეიმია ერთი რა, მაგის გადაღება მინდა. რა დავალებებს რო გაძლევენ და რა უნდა შეასრულო რა, ხო და თუ გინდათ თუ ამ ვიდეოს დავაგროვებთ, მოდი იყოს 50 ლაიკი, 50 ლაიკს დავაგროვებთ, გადავიღებთ შემდეგ მინიგეიმს კონტროლერით ან კლავიატურით, ამჯერად უბრალოდ კონტროლერით მინდა და მისადა რა, ხო აზხად. უბრალოდ ბედროკედი შენს გავაგზელებ რა, თუ დაგევასებათ რა თქმა უნდა და 50 ლაიკზე თუ აიყვათ ამ ვიდეოს. იმიტომ რომ ჩემი აზრით ჯავა ცოტა მოსაწყენია უკვე. ყოველთვის ჯავას ვიღებთ რა და ხო ახახთ, ასოებს ესეც. რო არ მოგატყუოთ რა. კი, ტრუპი ვარ და მაგარი ბანძი ვარ და ყოველ რაუნდში ვიბრიდები, მაგრამ მაინც ასოებს. ვახ რა, რა მოხდა? ვარდენი? რა ვარდენი ძმა? გავბრიჯოს როგორმე. სკაპ, სკაპ, სკაპ. ოპ, გადახვით. ენგარი, ვიწვით. წავედით, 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 წავედით. ოპ, გადახვით. ეხა ყოთ. მოდი აქ, მოდი აქ. მოდი აქ. მოდი აქ. უნდა მოკლაშენ. ვაი მე რა კომბო. ნუ მე ისრი მაგეებს. ე, თიმერები. თიმერობენ ბრატ. რატო თიმერობთ? არ შეიძლება. აუ რა, ცუდი ხალხია რა. აი გოლდენი ფლი გადავიწყათ. ტიპი ჩაცს ქულდადის. რა თიმერობენ? ხო, არა. ვახ ჩემი, 1 HP-ა. მოყალი.
ხოლმე იფლი. არა, ხო არ მოკლა. გავიკეცით. აა, მიშველეთ. გაიკეცი ბიჭო. ვარდენები სხვა ძალიან ტვის მიჭამს. იმედია თქვენ არა. ვაჰ, ჩემი ტიპსა უკენი ხმა შეუწიო. თამაშსაც სწორე, კაი ნუ არ ვიცი რა ხდება, მაგრამ ნუ ძალიან დიდი ხმა იყო და ჩაუწიე. მოდი ხა, მოდი. ოღა უბეში აღარ ისმის. ვაი, მე რა გიჟი ვარ ბიჭო. მოდი აქ. ვესმებარება? არა. ბიჭო, ტიპს რა გაუკეთე, მოდი აქ. მოდი. მოდი. კომბო, კომბო, W ტაპი. მიდი. აუ, გავიგდი. გიჟი ვარ, ბრატ. გოლდენ ემფლები, მომეცი, მომეცი, მომეცი გოლდენ ემფლები, მინდა შიამ, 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 ნამუ, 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 ნამუ. ამერ პარტ მე кай ბიჭი ვარ, არ გინდათ. ძალიან კეთილი ვარ. არავის არ ვაწუხებ ხოლმე რა ზოგადად, ძითად, ყოველ შემთხვევაში. თუ თვითონ არ შემეწუხეს. არ შემეხები, არ შეგიხები, ხო ზეხოთ. გადაყარეთ ისინი. აუ, ბაგია რაღაც, ჩატი ხსნება, გადაყრის ხილაკით. არ მეორე პასადებილი. უფრო მეორე. აა, ვარდენი ბიჭო. აუ, მაგას ახლო მივიწე და მერხა. ისეს დებილი ვარ, კიდე უფრო დამადებილებს. კაი, ის გადავტევანთ ხა როგორმე. აბა, ბახ. მოდი აქ ბიჭო. ე. ჯიმშერ. ვერ უთხო. ვაჰ, არა. თხო არა. კაი ბიჭო მე, არ მოხდი. კაი გავიქცევი. აბა ხე. შენსი. ჩქენათ. წვეებს რა სუშები, ბრატ, კიჟი ვარ იმენა. მოდი აქ ბიჭო, გაგითამამდით ხა ძალიან. ესე და გავბრჯო. ეხა ყვეთ. ოპა. ოპა, ავიდეთ ივით. წკავ, წკავ, წკუნ, წკუნ ეგრევე. ეხა ყვეთ. და ის დავიჭიო ტოჭკა. როგორ იყო? ასე ხო? აფ! მოდი აქ. აა, მე დაიზავშით მარტო, უი. ماشي, ეს უნდა მოკლა უეჭველი. გადავწევ ჩემი არბალეტი და იმენა თავში დაგასვა. იმენა თავში დაგასვა. ბუმ! ეგ არის. მოდი აქ. ვაჰ, ვარდენი მომდის. არა, კადი. მიდი ვარდენო. ვარდენო მომეხვალე, მიდი. ვაჰ, მე არა, ამას არტყი. მოდი აქ, ბიჭო. მოდი. მოდი აქ, ნუ გამირვი ხარ. ტიპი რამ დრაჩქარად არის, მაგრამ უნდა მოსავიყო მე. ჩქარია ტიპი. მაქვინია. ვაჰ. აუ, ჩამორა, მაინც დაგეთხა. ხო იცი, მაინც დაგეთხა, მაგრამ გამოიქეცი. მოდი აქ, ბიჭო. ცვა რა შუა, ვარდენი მაგარ ჯანზე ყოფილა. აი, მე ის გადავტევ. ჩემი გიჟი არ ბალეტი. აი, ტრაქში იგრევე. ოპა, დავაჭედე. პროფესიონალიზმი ხალხო, რამდენი კილი გავაკეთე? კი არ მიჩვენა. 2 კილი? ოპა, იმენა. გიჟი ვარ ჩემი, კაი რა. კაი, მეგობრებო, დღესაც სულ ეს ყო იმედია, ისე ამანეთ ვიდეოთი და იხალისეთ ჩემი სინუბით. არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, თუ გინდა თუ გავაგზავნო მეტი ბედროკედიშენი მაინკრაფტი, რაც უნდა შეხერს, არ ვიცი, მაგრამ ანუ ბედროკედიშენი. შემდეგ შეგვიძლია გადავიღოთ ეგვარსი, პარკური, სხვა სხვა მინი გეიმები და მოკლედ ძალიან ახალშო რაღაცების გაკეთება შეგვიძლია, ხო და არ დაიშვოთ ეს ლაიქი რა. 50 ლაიქს როგორც კი ავა ეს ვიდეო, მაშინვე დავიწყებ შემდეგი ნაწილის გადაღებას. აბა ჰეი და აბა ჰოუ, ჩვენ კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.